Საამშვიდო ვიზვი ფასოთელმა ყურებლებო, ეთერში საავტორო გადაცემა მეფუტრეობა და საქართველო. მე მისი წამყვანი და ავტორი გიორგი კეპაშვილი წარმოგიდგენთ დღევანდელ სტუმარს, ბატონ შოთა მაჭარაშვილს. საამშვიდოს ბატონო. მომისალმები. ბატონი შოთა აბძანდება აგრარული საქართველოს დაფუძნებელი რედაქტორი. Გამოიცემა ჟურნალი 2009 წლიდან უფრო ინტენსიურად 2012 წლიდან. Საინტერესო არის იმ თვალსაზრისით, რომ ჟურნალი უკვე წლების განმავლობაში საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედებს მარტო ალტერნატივა ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, სერიოზული, რომელიც უფრო ფართოდ გააშუქებდა საკითხებს, რომელსაც აშუქებს აგრარული საქართველო, ჯერჯერობით ჰორიზონტზე არ ჩანს. Ძალიან ფართოდ აშუქებს ეს ჟურნალი საკითხებს, რაც დაკავშირებული არის ასოცირების ხელშეკრულების პირობებთან, როდესაც საუბარი არის ვალდებულებებზე, როგორც ქვეყნის, საქართველოს ხელისუფლებაში, ასევე ევროკავშირისა. ბატონო შოთა, მე დღეს ჩვენ შევთანხმდით, რომ ვისაუბრებთ ზოგადად აგრარულ ჟურნალზე, აგრარულ საქართველოზე. Tu შეიძლება მოკლედ მისი, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა როგორ არის ჩამოყალიბებული, როდესაც საუბარი არის, ასე ვთქვათ, სარედაქციო საბჭოზე, როდესაც საუბარი არის ექსპერტებზე, რომლებიც თქვენ, ასე ვთქვათ, გიწევენ თანამშრომლობას, გეხმარებიან. Აი, თუ შეიძლება მოკლედ და მე მექნება რამოდენიმე კითხვა. ჩვენ ძალიან დიდ ხანს არ ვიქნებით ეთერში, ჩვენ გვაქვს 40-50 წუთი, ამიტომაც მე ვიმედოვნებ, რომ ამ დროში ჩვენ უნდა ჩავეტიოთ ისეთნაირად, რომ მივაწოდოთ მაქსიმალურად ინფორმაცია, რას წარმოადგენს აგრარული საქართველო, რამდენად მნიშვნელოვანი არის გლეხისთვის, ან და მეწარმესთვის, რომელიც დაკავებული არის სოფლის მეურნეობაში. კი ბატონო, დავიწყოთ თავიდან. მე პეტერ ცოტა ისტორიული ეს ხალხი რა დავიწყე თავის გამოცემა და რა მე ჟურნალისტი ვარ, პრემიერა ვარ, სოფლის მეურნეობის სპეციალისტი, რა გამოცდილება მაქვს, აიდან მოდიო, რატომ გაჩნდა სურვილი, რომ გავუკეთებინა თქვა აგრარული დარგობრივი ჟურნალი, რომელსაც სპეციფიური ცოდნა ჭირდება და ისე ჰაიზერ შეიძლება თქვა, იმიტომ რომ პასუხისმგებლობაცა, როგორ თქვა, დახვეწილ სწორ ინფორმაციას მიაწვდი ფერმერებს, რადგან შეიძლება არასწორმა ინფორმაციამ სავალდო შედეგი მომიწვიოს ცალკეული მეწარმის, ცალკეული ფერმერისათვის. საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მე მუშაობდი, გამოდიოდა ასეთი გაზეთი, კომუნისტების ზრო სოფლის ცხოვრება, საკმაოდ პოპულარული გაზეთი იყო. წლების განმავლობაში იქ პროფესიონალები მუშაობდნენ, ჟურნალისტები, აგრონომები, სხვათაშორის ჩვენ ჰქონდა როგორც სამეცნიერება, როგორც სპეციალისტებთან, როგორც პრაქტიკოს, თქვა, ფერმერებთან ურთიერთობა და აქედან დაგროვილი გამოცდილების შედეგად სწორედ გაჩნდა იდეა, რომ ასეთი ჟურნალი, ასეთი გამოცემა დაგვიარსებინა, რადგან იმ პერიოდში, როცა ჩვენ დავიწყეთ 2009 წელს დავაფუძნეთ ჟურნალი და გამოვეცით პირველი ნომერი, აბსოლუტურად არაფერი არ იყო აი ამ მიმართულების ქვეყანაში, არც მაშინ არც ინტერნეტი არ იყო ისე აქტიურად და არანაირი ინფორმაციები არ იზრდებოდა, არც ინტერნეტში, ესე იგი ძალიან მწირი გამოდიოდა გაზეთი, ჩემი მამული თუ გახსოვთ, და მაგით შეგვიფარგლებოდა მთლიანად, ვთქვათ, აი ამ დარგში. მე იმასაც ვთქვათ, გაუჭირდა გამოსვლა თუ რა ხდებოდა ეს სხვა თემა, დავიწყეთ გამოცემა და ზუსტად რასაც ვარაუდობდით, გამართლდა, იმიტომ ინტერესი იყო ძალიან დიდი. ესე ვთქვა, ხამირი გაიჭრა და რაღაც ინფორმაციას ვაწვდით ჩვენ ფერმერებს, მეწარმეებს, გადამუშავებელი მრეწველობის და თავიდანვე დავისახეთ, რომ ყველა დარგი მოგვეცვა რამდენად როგორც შევძლებდით, დავუკავშირდით აკადემიურ წრეებს, აგრარულ უნივერსიტეტის სპეციალისტებს, და ჯერ კიდევ ჩემი ამ დარგში მუშაობისთან კავშირებიც ჰქონდა, მე საქართველოს რესპუბლიკაში მუშაობდი იქაც ეკონომიკურ თემებზე და იქაც ჰქონდა ჩვენი ურთიერთობა სპეციალისტებთან. ასე რომ ამ სპეციალისტებთან ურთიერთობა და სპეციალისტების მოკრება არ გაგვჭირებია. ერთი წლის შემდეგ ჟურნალი ჩვენ გავხადეთ სამეცნიერო, სადაც სამეცნიერო სტატიები ძიბეშდება და თქვათ მეცნიერებისთვის, რომელსაც სჭირდება თქვათ სანისადაც
Magram, aris sakmo, eti problema sa arvitkodime, nu știu ce problema sa arvitkodime. Cirs, tvat, hariske ani masalevist, trei suke, sopstveno, ne vătalem, da, mi tvarda, aha, tehnologie vi ertueba, sul, proda, upro, ihoceba, da, amas tu, ganakleba, mas armia, derma, pehi, zalem, cirs. Aha, jurnalii, ești pasul, ești gluba, sunt fermeri, sunt iată, sunt informația, Ima sa zgubis mozum, es informatia ecos, tanametroi romas, mistuis ecos siafle. Anu, tkon kvalifac, tkon saubrut, ima zero problema s-ar modgaz, kvalifici uri statie bis gamu perele tkon jurnaši. Rame tu, asa tkot specialiste bi, romne bis asa vaz unda, asa tkot a muamaragos tkoni... O, indesi ura tro muamaragos, tam de mus dake vera, bărru statia haristiani, zale... Nu, zogatat sa kartulușii, ce-n vizit rom, asa tkot Moi coșelepsi este mimartuleva, răsăcuiat zodna, imitom rom, zalien xirat gresmișcă, scădă scădă mimartulevit, scădă scădă dar gipsirom, specialista odinava clebulops, ansulat sararis, da, asupra cât ce naunicișna vitara ertrerom, să scuiam ieri să scurat clebulom, pro, meti adamia nebia, hal gazde bicman chartulia, ma tu im, colegii cneba tu calificat să marle bici curse bici da, să schimbe ca să schimbe. Nu, es aseti tendenția, răsăcuiat sau variaris cad Trebuie, am dat gândit ce nu-i zdoneze, e ghive problema de gaz, ne tot creau bașe, să ne zădă ce nu, ne zădă mai interesat că ne azri, dar ne dă de soartă și cât jos. Ai, is, odenoba, jurnalist, romesat, că în gamos, cert, is, sac marisia, is, rulat, Hdeba, Olga, mi s-am adresat mizdis, tu ara este ca ni jurnali. Visat s-a abs, visat suf ce ni jurnali, șezena, dar mă era, tunța e vol, perio ce ai țina Armenia, ca fel zuhle, văd de politica ziara, e sau vorbim, că ai ca să fie sam sahuri cu eseti sac presa, romelis, pala regiune, sunt sahuri, văd de vorba, mi-i condat, jurnalevis, dai cura, sa ai tot gaci, da, deci urmi presistuis, operireba bazarze, mi s-a debat rezi, toat, sopelși rombidă de zonă, sopelși, nu dați ahetis, zise, tia s-o păzară, mă, de provinus, jurnal la moțe, o să ne ia ce-o do, ci, se mi-a comandat o coași de toat, s-a cacilus posta, s-a cacilus posta, pasianie, pasianie, s-a comandat, fiți un jurnal, s-a mele dar s-a mele are tu bine, mi-a n-a dat, da, putin la Dar, tu ești problema, tu mi-a cinat, când a tomat șezi, magalitate, s-a dat scot ca și de vis asociație, vis Gaertiene, mi se mișcă bit de bodes S. Dar gobri Gaertiene, mi se mișcă bit de bodes S. Ave, am din nou, sade, mi-a putut să ne-a spus, mă vorbim, mă vorbim, mai în cheers. Cargit, vă dorim și tot. Ai tu când zâne trom, asta tu cât xirat i bece deba stati e bine, romlis dacă au xire buliaris, asociere bise xerșe curle bise realizăția asta, cartulin frida. Asta tu cât is sau copilat mai ușor sim informația, dar asta xire deba trebuie permis, tu când permis reacționet, glefs tu mi-ți arăți, romlis dacă au buli buliarien, sopris mi-au romlis produse bise, dar ușa banca da ușa. Ce v-am spus, magalitate informație, specialiste vizi, ce în bună gran, ce în corespondent de viam zadeven, mai rașcil de bă fermi, sama tu im tuat, sunt otcom și s-a sulevat, dracu-i rămâi bie și s-a sulevili, raunga da i tuani, bioțarmăva, peceul lui bioțarmăva, pestițe și zudua, bazar de tuloma, tuat, și s-a putut masale, li s-a dat scoada, scoada, i sunt otcom nebi, ca să tuat, eurodirectivă, i tuat, la sa cartolo, și urtea, din loc de etapă privat, a indonezei, la donezei de ceileva, sa cerui cu spermeri știți, să nu ești informația mea ați odată. Dar vă dorești, dar când ați senit, asta că pesticidevi, es tâlp sopliu și dres, sopliu smeurul în vășii, are problema, imitorul, că ar să vă usiseți
ისეთი პესტიციდები, რომელიც შევადაროთ მაგალითად ორი წლის წინ ასე ვთქვათ შემუშავებული რეცეპტი ამ პესტიციდებისა 700-ზე უფრო ის არის ძლავრი და თვითონ ასე ვთქვათ ძალიან ავნებს ასე ვთქვათ ადამიანის ჯანმრთელობას, როდესაც აღმოჩნდება ეს პესტიციდები ჭარბი რაოდენობით, ვიდრე გათვალისწინებული არის სტანდარტებით ამ პროდუქტში. Ai მე არაერთხელ აღნიშნავდი ჩემს გამოსვლებში და აქაც გადაცემაშიც მითხავს მე, რომ საქართველოში არ არსებობს პესტიციდების გამოყენების კონტროლის მექანიზმი. Თქვენ შეგიძლიათ ეს დაადასტუროთ, თქვენ არ ქონიათ შეხება, როდესაც ასე ვთქვათ მეხილემ, ვისაც მეპავლობით არის დაკავებული, მაგალითად გამოიყენა ჭარბად ეს პროდუქტი და მან დააზიანა ფუტკარი, მაგალითად ვიძახი, ხომ? Ამდა კიდევ აღმოჩნდა, რომ ამ მოწეულ პროდუქტში არის სტანდარტით გათვალისწინებულზე მეტი ოდენობა. ასეთი სტატიები თუ იბეჭდება თქვენ? Გასაგებია, ჩვენ ამაზე ხშირად კამათის მოსვლია, თქვა იმ მეწარმეებთან, თქვი სახელმწიფო უცხოების წარმომადგენლებთანაც კი. Ეს პრობლემაა და ეს პრობლემა დღევანდელი არ არის, ეს ტრადიციულად მოძდევს. Აი რატომ არის ჩვენი ჟურნალი, არის ჟურნალი, არის ინფორმაცია, რატომ შეიძლება, რატომ უნდა მიაქციოს ამას ქვეყანამ ყურადღება? Მე არ ვარ უფრო მთავრობა მთავრობა ბუნებრივია და იმიტომაც შეიძლება მეტად მომზადებული და მეტად ინფორმირებული იყოს ფერმერი, მწარმოებელი, მოხმარებლები. ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ თქვათ იმ მინდვრიდან სუფრამდე აი მთელი ეს ჯაჭვი იყოს სრულყოფილი, ჩვენს მოსახლეობას მივაწოდოთ სრულყოფილი ჯანსაღი პროდუქცია. მექანიზმი თქვათ იმის პესტიციდების აი ამ შხამფინიკატების ესე რომ თქვათ კონტროლის შეიძლება არის და ამის დირექტივები არსებობს, მაგრამ რამდენად სრულდება ეს სხვა საკითხია. ეხლა ვინ იცავს თქვათ იქ მინდორში აზოტის ოდენობის შეტევას? ოდენობის მაგალითად თუცესაც ახალი კარტოფილი ან ფერმერი პრაგმატულად უყურებს იმას, თქვათ ხშირად არც იცის, არც დაგიდევს თქვათ ამას რამდენად ის გაჯერებულია პესტიციდები და შეიძლება საზიანო იყოს, ის ცდილობს საჭირო მეტი აზოტი მისცეს, რომ ეს მწვანე მასა აიზარდოს, ამას ნაყოფიერება მეტი იყოს, სწრაფად მიიღოს მოსავალი, რომ ბაზარზე გავიდეს და იქ ის არ დაგიდევს ამაში მეტია ეს პესტიციდები. ეს ხარისხზე ორიენტირება უცნად არის. სახელმწიფო არის, ეხლა ხშირად გამიგებენ სპეციალისტებისგან, ჩვენც ქონია, ჩვენ შეგვიმოწმებია, რომ მაგალითად ხილში ან საზამთროში, იგივე ვთქვათ მოსნეულში, რომ გაცილებით 10-ჯერ, 15-ჯერ ჭარბობს რაოდენობა პესტიციდების, ვიდრე უნდა იყოს. ეს არის პრობლემა და ამას ალბათ დირექტივები ნაკლებად უშველის, ამას უფრო შეჭდება ინფორმაცია, გათავისება იმისა, რომ ამის სიკაკეთება არ შეიძლება საზიანოა არამარტო სხვისთვის, არამედ ფერმერებს ხშირად ამას თვითონ აზიყენებენ და საკუთაშვილებს ჩეულებრივად. ხო, ნუ ხშირად არის მით ალბათ უფრო მაგაში არის ცოდნა ამ კუთხით. მეცხოველეობის კუთხითაც იქ ანტიბიოტიკების გამოყენება, დაავადების და საერთოდ კულტურა, ბატმაგიორგი, გასაზრდელი, აი ამ როგორც მოხმარებლის, იგივე როგორც წარმოებლის, ისე უფრო სწორია იგივე მოხმარებლის, რომ წარმოებლისა და მოხმარების ტანდემი იყოს ერთმანეთთან თანხვედრაში, რომ ჩვენ ერთმანეთს შევწყობთ ხელი, იმიტომ რომ თუ მოხმარებელი არ არის, მაშინ წარმოებას რა ის აქვს ფეან აზრი, ამიტომ მოხმარებელის და წარმოებლის მოყოლი უნდა იყოს, ეს უნდა იყოს თანხვედრაში. და შეიძლება სწორედ აი კულტურის ამაღლება, ინფორმაციის მიწოდება და გათავისება იმისა, როგორ შეიძლება უფრო უკეთესად მომამარაგო და უფრო ხარისხიანი პროდუქცია მივაწოდოთ. და ჩვენი ჟურნალი ამასაც ცდილობს, რომ ნივთანოთ ეს პერიოდი ხშირად საკმაოდ აი იგივე ფეროსანას წარმოებასთან დაკავშირებით, იგივე ხშირად სტატიების ქონია, რომ ფერმერები დაზარალდნენ მეფუტკრეები და ამაზე. Მაგრამ შარშანწინის წინ მაგალითად ძალიან დიდი რაოდენობა დაიღო შარშანას და იმის გადასტურება, რომ ამიტომ ეს ამით მოხდა, თუმცა გასაგებია, რომ ეს
ეს პრობლემა არსებობს, არსებობს გლიფოსატის შემცველი ჰერბიციდების გამოყენების პრობლემა და 1000 რამე რაც საბოლოო ჯამში აისახება ჩვენ ჯანმრთელობაზე და ეს ზრდის ჯანდაცვაზე, ქვეყნისთვის ჯანდაცვაზე გამოყოფილ ხარჯებს, რაც ჩვენთან ალბათ ყველა ხარჯზე უფრო მეტია ბიუჯეტიდან თქვენ თუ ბატონო შუთა, როდესაც თქვენ საუბრობთ რომ აიყურეთ შეკითხები რომ ასე ვთქვათ ეს კონტროლის მექანიზმი ცოდნა ინფორმაცია უფრო უნდა მივაწოდოთ. Მე ვხედავ რომ ჟურნალი აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, მაგრამ ასე ვთქვათ შედეგი ცოტა არ იყოს, ისურვებდა უფრო უკეთეს. თქვენ ამ ვიდრე ეს ჟურნალი გამოიცემა, თქვენ რა ტენდენციებს ხედავთ, როდესაც თქვენ აქვეყნებთ წერთ სტატიებს სხვადასხვა პრობლემების შესახებ სხვადასხვა დარგებში, რა ტენდენცია იკვეთება, კარგისკენ მიდის ეს თუ ის ასე ვთქვათ თქვენი მოვალეობა ასე ვთქვათ რისთვისაც მოწოდებული ხართ, რომ მეტი ინფორმაცია მიაწოდოთ როგორც მწარმოებელს, ასევე მომხმარებელს, მოუწოდოთ რომ ესე ვთქვათ დაიცვან ის წესები რაც არსებობს ტექნოლოგიას მხედველობაში, რომ თუ უნდა შევიტანოთ ვთქვათ როგორც ისახი 1 კილოგრამი, არ შევიტანოთ 30 კილოგრამი, იმიტომ რომ ის იწევს შემდგომში რაღაც აი როგორი ტენდენცია არის აქ გამოსწორებისკენ მიდის, ჩვენ საუბრობთ კიდევ იმაზე რომ არსებობს აქტუალური არის დღეს ასე ვთქვათ ასოცირების შეთანხმება, რომელიც მოქმედებს. და აი როგორ იკეთება, როგორ შეგვიძლია დავინახოთ რა ზის კარტა? თუ ჩვენ თქვათ აი შევადარებთ იმ პერიოდს, როცა ჩვენ დავიწყეთ, თქვათ აი 2012 წელი. ის პერიოდისა და დღევანდელი პერიოდი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ მაშინ აი ამაზე რაც და ჩვენ საუბრობთ, ლაპარაკი იწყებოდა უბრალოდ რომ თქვა პესტიციდების გამოყენება ბევრია, მაგრამ აი ამის შემდეგ ეს საკითხი თანდათან გააქტიურდა, ძალიან განსხვავებულია მაშინდელი და დღევანდელი მდგომარეობა, მაგრამ ის რაც უნდა იყოს დღესაც არ არის მონებრივია სასურველი გაცილებით ათასჯერ უფრო მეტია გასაკეთებელი. და ის ბუნებრივი ადამიანები როგორი ჩვენ ვითარდებით, იხვეწება ტექნოლოგიები და მოთხოვნილებაც იზრდება და ის რაც იყო თქვა 2015 წლის წინ ეს უკვე ძალიან მოძველებულია და იმ მოთხოვნაზე აღარც არის აღარც უნდა იყოს საუბარი, უნდა იყოს უფრო აი იგივე ასოცირების ხელშეკრულებამ, ხელშეკრულების შემდეგ როცა დაიწყო ამის დანერგვა და მოთხოვნა ფერმერების, ეს უფრო ბუნებრივია, უფრო დაიხვეწა, უფრო მეტი ყურადღება ექცევა. თქვა გავიღოთ იგივე მეფუტკრეობაში, აი ანტიბიოტიკების გამოყენების საკითხი, რაც ძალიან 2012 წელს ამაზე არც არ დაალაპარაკობდა, ერთი ორ მაგაცა შეიძლება იცოდა, მაგრამ მე თანდათან გაჩნდა მოთხოვნა იმისა და უკვე თვითონ მეფუტკრეები, მე ძალიან ბევრი მეფუტკრეს ვიცნობ, თვითონაც დაინტერესებული არიან რომ არ გამოიყენოს თქვა იმ მეზობელმა მეფუტკრემ ანტიბიოტიკი, რომ იმისი ფუტკარიც არ დაზარალდეს. ყოველ შემთხვევაში ტენდენცია იმისკენ რომ შეიცვალოს ეს დამოკიდებულება არის, იგივე აი ვაროა გამომადგენლობელი ძალიან დიდი პრობლემა, ტკიპა რაც დიდ პრობლემას ქნის ჩვენ მეფუტკრეებისათვის და ჩვენ ამაზე აი დღესაც კი მქონდა მე თქვა იმ ჟამუნჟავის გამოყენების კონტროლი, თქვა როგორ შეიძლება მისი დოზები როგორ უნდა იყოს, შეტანის წესები და ამაზე მოთხოვნა ჩდება, უფრო მეტი მოთხოვნა შემოდის ფერმერებისგან, ჩვენც გვეკითხებიან და ვთხოვენ რომ იქნებ დაგვეხმაროთ, ჩვენი თქვა აი ვეტერინარების ან აგრონომების ტელეფონები გვაქვს, შეგვიძლია უშუალოდ არ არის სარეულები თუ არს, ჩვენი ტელეფონებს ვუაწვდით და ჩვენი აი ჩვენი სპეციალისტები, ვისანაც ურთიერთობა გვაქვს, ისინი პასუხობენ ჩვეულებრივად, ეხმარებიან ფერმერებს და ეს აი ერთგვარი კავშირია ჩვენსა და ფერმერებს შორის ამ მხრივ. ამ მხრივ შეცვლილი მე ვიტყვი რომ მკვეთრად არის შეცვლილი, მაგრამ სასურველ შედეგამდე არის ძალიან ბევრი სამუშაო და ბევრი მოშოვება და ამაში ბევრი დაწახანასაც ვამბობდი, აი ცოდნა და კულტურის შემოყალიბება უფრო დაიხვეწოს ეს. ბატონო შუთა, მე მინდა ასე ვთქვათ ვისაუბროთ მეფუტკრეობაზე, ასე ვთქვათ
როგორ შეაფასებდით თქვენ, მე თქვენ არ ხართ სპეციალისტი, მე ძალიან კარგად ვიცი, თქვენ ხართ სულ სხვა სპეციალობის, ასე ვთქვათ, მოღვაწე ადამიანი ქვეყანაში, მაგრამ ძალიან კარგად იცით თქვენ დარგები და მე ჩვენს პირად საუბარშიც ხშირად ვისაუბრიან იმ პრობლემებზე. დიახ, მე მინდოდა თქვენთან ერთად განმეხილა საკითხი, რაც დაკავშირებული არის ხარისხთან, იმიტომ რომ ჩვენ ვამჩნევთ დღეს, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოების პროცესში დაინტერესება უფრო მეტი არის რაოდენობრივ ზრდაზე წარმოებული პროდუქციისა და ხშირად ხარისხი რჩება უკან. Მაგრამ თქვენ სწორი აღნიშნეთ, რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ინტერესები მომხმარებლისაც, იმიტომ რომ მომხმარებელი არ შეიძლება ზარალდებოდეს, მე ჩვენ უნდა მივესალმებოდეთ, რომ იწარმოება უფრო მეტი და უნდა იზრდებოდეს რაოდენობა, მაგრამ იმავდროულად უნდა მაღლდებოდეს ხარისხიც. ანუ ჩვენ უნდა გქონდეს ცოდნა, რომ დავიცვათ ის ტექნოლოგიები, რომელიც ზუსტად უზრუნველყოფს ხარისხსაც და რაოდენობრივ ზრდასაც. Ured, როდესაც ჩვენ საუბრობთ, ასე ვთქვათ, მეფუტკრეობაზე, მე მქონდა შეხვედრა სოფლის მეურნეობის გარემოს დაცვისა, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ერთ-ერთ დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, ბატონ კარლო აბირგულაშვილთან. ჩვენ ვისაუბრეთ იმ კანონზე, რომელიც მიღებული არის, ეს არის ტყის დაცვა, ტყის სარგებლობაზე საუბარი. ეს არის, როდესაც ნებისმიერ ადამიანმა უნდა, ასე ვთქვათ, ისარგებლოს თქით კანონის ფარგლებში და როდესაც ჭორის დონეზე საუბრობდნენ იმაზე, რომ აი მეფუტკრემამ დააყენოს, ასე ვთქვათ, დღეს ფუტკარი ტყეში, მან უნდა გადაიხადოს თანხა, გარკვეული თანხა და დღეს ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს არის 1 ლარი. ანუ მე რომ დავაყენო ტყეში ფუტკარი, მე უნდა გადავიხადო 1 ლარი. როდესაც ჩვენ საუბრობთ ასეთ პროცესებზე, ეს როგორ შეაფასებთ თქვენ? როდესაც ჩვენ გილდია მოწოდებული არის და ჩვენი გადაცემა, რომ მეფუტკრეობას განვითარებას უნდა შეუწყოთ ხელი. ეს უწყობს ხელს ხო? თქვენი აზრი მაინტერესებს, მე ჩემი აზრი მაქვს. გასაგებია, თქვენ ბატონი კარლო გულისხმელი ადამიანია და პროფესიონალია და ეს საკითხის ერთნიშნულობა, თუმცა ცოტა სხვაგვარად უყურებთ ერთნიშნულობა, თავად ამას ვერ შევაფასებ, ეს ხელს უწყობს თუ არ უწყობს, ეს ამაზე უნდა იმჯნონ სპეციალისტებმა, რა იყო ამის მიზეზი, რატომ მოხდა თქვა შეიძლება 1 ლარი ვარ დიდ თანხა არ არის. მაგრამ ამ 1 ლარის სანაცვლოდ ჩვენ ადრეს ვაპარაკობდით, რაც იღებს ფერმერი. დღეს მე პოლიტიკაში არა, მაგრამ ალბათ ეს პოლიტიკაცა დღეს ჩვენთან იგივე საკანონმდებლო ორგანოში თუ სხვაგან, სადაც არის რაიონულ დონეზე, სწორედ რასაც საკითხებზე უნდა მიდიოდეს მსჯელობა, ეკონომიკურ თემებზე, პარლამენტში რამდენად არის დასაბუთებული. ჩვენ ვქირავთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ხელი შეუწყოს ქვეყნის განვითარებას და გაუმარტივოს ხალხს ცხოვრება. ეკონომიკის მეწარმეობის გამარტივება, ხელი შეწყობა ეკონომიკის განვითარებას გულისხმობს. იმის ნაცვლად, რომ თქვა ასეთ თემებზე იყოს ეკონომიკაზე, როგორ შეიძლება თქვა უფრო კვალიფიციურად იწარმოოს რაღაცა, უფრო განვითარდეს, აბსოლუტურად მაცდენილია სხვა თემებზე ლაპარაკი, ისეთ რამეზე, რაც ამდენი ხანია 30 წელია მედის, შენ ისახარ, არადა საქართველოს სპეციალისტები, მეგობრები, ისეც მეწარმეები, ვისაც შეუძლია თქვა იგივე ვეტერინარული პრეპარატების წარმოება და გაცილებით უფრო მეტის და შეიძლება თვითონ აი მედიკამენტების წარმოება, რომელიც გააიაფებს ბაზარზე მედიკამენტებს, ჭირდება რაღაც საკანონმდებლო ხელშეწყობა, რაღაც საკანონმდებლო დირექტივების გამოცემა, რომ იმათ ბარიერები არ ექნებოდეთ და რაღაცის გაკეთების სანაცვლოდ თავის კი მიდოდა, თავის ხელისემა არ უხდებოდეთ ადამიანებს. აი სწორედ ეს საკითხიც აქედან გამომდინარეობს. რას იღებს სანაცვლოდ მეფუტკრე, თქვა, როცა დააყენა, თქვა, ასისკა, აი ყანა სადღაც წეში, რამერა გარანტირებულია, მე გადავიხადე 1 ლარი. მე რა ამ და მე გაქცევთ პასუხს.
ჩემი ფუტკარი იქ დაცულია, იქ აი თაფლოვანი მცენარეები საკმარისია იმისა, რომ მე ხარისხიანი თაფლი ვაწარმო. ხა ჩემს გვერდით არ იქნება თქვა მე ფუტკარი, რომლის ფუტკარი დაავადებულია, ამას ვინ აკონტროლებს? აკონტროლებს. თქვენ თანხა გასაგებია რა, ერთხელაც მე გადავიხდი, მაგრამ გადავიხდი და ვიტყვი იმას, თუ მთავრობა თუ იქ სადაც მე ამას ვაკეთებ, მთავრობა გააშენებს თქვა და იგი თაფლოვან მცენარეებს ხა შეუწყობს აი ინფრასტრუქტურის გზის მოწესრიგებას. კი ბატონო, რატომაც არა, ეს ურთიერთ ესე თქვა დახმარების თუ ხელშეწყობის პრობლემა იქნება, მეც ამონებს გადავიხდი, შეიძლება ერთი ლარიკერა მეტიც გადავიხარდო, თუ ის კომფორტი იქნება, მაგრამ როცა ცარიელ ადგილზე მეუბნები, რომ გინდა ეს უნდა გადაიხადო და იქ არაფერთანა ვარ დაცული, შეიძლება ეს ერთი ლარი არც ბაზარალებს, მაგრამ არც დაგვაქცევს აღწევა შეიძლება, მაგრამ ყოველ გადახდით კაპიკს ხო ეფექტი უნდა ჰქონდეს ეკონომიკისთვის. მე ამ მას ვამბობ ჩაქე ამ კუთხით ლაფსავ. ხო, აგურეთ ბატონო შოთა, რა თქმა უნდა, როდესაც ვსაუბრობ ჩვენ რომ მტკით უნდა ვისარგებლოთ, მე არ შემიძლია და თქვენც ალბათ დაეთანხმებით იმას, რომ კანონმდებლობა აწესრიგებს მტკის სარგებლობას და მე ფიქრე აღმოჩნდა, რომ ის სარგებლობს მტკით და თუ დღეს ვინმეს უყენია და მას არ აქვს საგანგებო ასე თქვა დამადასტურებელი დოკუმენტი, რომ მან გადაიხადა ეს მოსაკრებელი ქვია თუ რაც არის ეს თანხა ეს კაზე ერთი ლარი, ის იქ ვერ დადგება. თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ ახლა საკითხები, რომელიც მეც მაღელვებს და მე ბატონ კარბოს თხოვე, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მე მოვიწვე უკვე და რომელიღაც გადაცემაში შესაძლებელია თქვენს მერე, შესაძლებელია ერთი გადაცემის მერე ბატონ კარბო ასე ვთქვათ იყოს ჩვენთან გადაცემაში და გვიპასუხოს რაღაც შეკითხვებზე, თუმცა მე შეკითხვებზე პასუხები უკვე მივიღე. მაგრამ იქ არის ძალიან ისეთი საკითხები ღიად დარჩენილი, რომელიც თქვენს გაწუხებთ, აი ამ წუთას აღნიშნეთ თქვენ. თუ მე გადავიხადე ეს ერთი ლარი, მე რაღაცა სარგებელი უნდა მივიღო. კი ბატონო, მე მივედი მოწესრიგებულად, მიმითითეს მის ადგილი, რომელიც მე შევარჩიე, თაფლოვანი მცენარების ოდენობიდან გამომდინარე, დროიდან გამომდინარე, გზიდან გამომდინარე და ოდენობიდან გამომდინარე, რამდენის კადგას და ასე შემდეგ და მე იგი დავდეგი და მე ამისთვის მომცეს დოკუმენტი, რომ მე გადახდილი მაქვს ეს მოსაკრებელი და მე მაქვს უფლება ვიდგე იქ, რამდენი ხანის მე მჭირდება. ეს მოსაკრებელი არ არის კაზე მთელი წლის განმავლობაში. მაგრამ უბრალოდ მე ვეკითხები, წაგასწორეთ აღნიშნეთ თქვენ. მე გიორგი კეპაშვილმა მოიყვანე ჩემი ფუტკარი და დავაყენე იქ 100 სკა. ვინ გასინჯა, რომ ჩემი ფუტკარი არის ჯანმრთელი და ბატონ შოთა მაჭარაშვილის ფუტკარს არ არნებს. ან კიდევ მესამე, მეოთხე, მეხუთე ჩოხო, ვიცით რომ მე ფუტკრები იკრიბებიან ძალიან დიდი რაოდენობით. შეიძლება იყოს 10 ეგრეთ წოდებული ლაფეტი, 10 თითოეულ ლაფეტზე 50-50 სკა არის და გაამრავლოთ რამდენი არის და იქ შეათ არის ხოლმე შემთხვევაში, მაგალითად შარშან და შარშან წინ ძალიან დიდი რაოდენობით ფუტკარი დაიღუპა იმის გამო, რომ ზუსტად ესე უკონტროლო იყო, ასე ვთქვათ, იქ შეხრა იმ ადგილებში. მეხედველებში მაქვს კახეთის რეგიონი, იქ არის ჩერთის ხეობაც არის, იქ ასე ვთქვათ კარდენახის გაერთიანების ხელმძღვანელი ბალდამე ეთერში. უბრალოდ როგორ კონტროლდება, მე ვეკითხები ბატონ კარლოს, ეს საკითხი გამორჩენილი არის. значит, ესე იგი ветеринарული თვალსაზრისით უნდა იყოს საფუტკრე მეურნეობები უზრუნველყოფილი. ხო მასია? ანუ მე უნდა სატყეო დეპარტამენტმა მე უნდა მომცეს ეს დოკუმენტი, მაშინ როდესაც ჩემი საფუტკრე მეურნეობა შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელიც არის როგორი მოთხოვნაც არსებობს, ხო? то есть მე დაავადებული ფუტკრიდან არ მაქვს. ხო, არის ასე, არც მორალური და არც კანონით უნდა მქონდეს. ეს გამორჩენილი აქვს და ასე იგი აძლევენ ყველას და ამ დროს შესაძლებელია და დაავადებულიც. მე როგორც მითხე ეს კაკეთი და იმიტომ რომ მოხდეს აღრიცხვიანობა, აღირიცხოს თქვა სკემის რაოდენობა უფრო. ეს ვერ მოხდება, ეს არის არგუმენტი, როდესაც ისინი საუბრობენ და
Vidre pasportizireba, sa potrebe neorneobisa, vera peri veri muace strigem statistika sac. Veterinarul, asa tukaj, gomare oba sac, neorneoba si. Значит, Никола Вадобаса, да, се шеде, га се шеде. Ехала, рогор ше иде, да, че, стати си, га се рогор муаца си гепс, но десат се сеги медгес амхе обаши видети, хвалик ми диван, да, а се ткоте ара, арц номери, арц, идентифицирани ара, арис, дгес, да, сватеше ли сме да уничи, да, ткан ту вицнот, а се ткоте наш ромс, Romelic, oficiala od DEVS, sopismerovi sa ministrosi, ak chemzvanilov debatom tengiz kalantadze, džgupi, Romelmac, sa se tkoat mosa zrebebi, me potrebebiz garantarebastan da problemitan da kavširibit, car moačina, da ik agničnarian titom, vrom veterinariis, veterinaria, moji koči, da tkoat sa kartulež, tko raz zizkat, raz na ti bi večite bo da am to zaši, da rogor amahvilev dit, amahvilev da ura treba amaz da, ram gomare oba sinan bile, še martle, še sabame ba, Titon veterinarii, veterinarii, să cum o drogă, titon ambulanțe, specialiste, să cum o deficitie, acolo la naši, să cum o lua să cheri, să le magali, să nu se zădă zemot, titon veterinarii, universitete, institute, zoo veterinarii, se zic ca o cuda, chica de nație, dar era ramul, rogul, palipițiurat, s-ar debehla, cadre, mi-a mai vergefit, ar avea harmonie. Păi, fapt, i-a zis-o, eteti, ceni, soc sa acum, odsnovili compania, veni, se zic, da, palificiul, veterinar, da, uptida, sa acum, din Tanhas, la uce, da, mozebna, pe hana, și se ghe, se mi-a snișna, se roeg, și pșeile, veterinari, diplomi, ani, chiar, sunt mai la veterinari, veterinari, visați, Ше узле професијулат као узле. Практикулат, га на хорцијата. Не потреба упро специфиури сперува, ама залбат. Албат кера, сага не бутмам за ребачем деба ветеринарс, ето роеха футкар, футкар, хомаинц, изгареули, ше ставли ли амдене калис, боломде, ескиде, цалке, цалке, хрияднере, па да уамра, франгевса, цалиен карби журнали, и китани, кетхуло, китани, намо го хоме, кити стадиеви, уамра, и са интересуваме и беш деба, да. А ес проблема, дгас, дгас, ето ром, ганатлеби система, са е тот, кака наши, ето му китхао, кеја мој кој Арада, ето-ето јам кръхнис кадърченис, јам кръхнис гамос, јам гомарев бидан, арис ганатлеба да ганатлебули ахалгадува, момуали таоба. Патриоти, кръхнис каджансагебазе, ориентиребули, ај професионали кадреби, да асети ахалгазде би чуен хорс, вицца ца аксондомеба, лохон сахан фпомда, чуен зазугадуба, онда шеукнатру, шеукнатруш, шеукнат, пиромебина мигон ганатлеба. Ам хри, атха онда, Чуен, сехла, ткојно кајат магалитата утховот, момеза да бино специалисти мудземно, време да оди базги, раса го бија. Ес, чаму цари лија, кај номез маторзи јанскоа, да оди базе, Deus, statii evite că a câte vezi mă gram. Ai ca n-am edelor mi-i cum se una lobis... Pracălit o dungă la forțielu, să se tăcut... Ai vreau, e la helul lui gana copilul la ce nu dis de dis de putcar și ce în tane în Europa și su pe Arsebob să dăm teli, rigi probleme pe ea, dar să ce deva, tidi, albat, ura doi bis picțeva, tot nis, ce zine, dar am ați unde specialuri omzadeva. S-a vorat așa îi lebe, dar rucușe îi lebe. Eu aici când uite, vorbim la gamii tardez, mă vorbim la gamii tardez, mă putte eba. Eu vorbim să te-am să plăie și eba, mă gândi. Ai eu vorbim să arăză, la aia tia ne bebe, iar acum și eu vorbim cooperativ de aurpat, e năzătă, la țmintea de aurpat. Ei, să te-am să plăie și mușa obs. Vei mușa obs, ce-i tarat-o? Așa în cartul lui, ai să te-i țuri bicevile, o algo, era un drept. Ese, dacă ți ardea pete, dacă s-o rat. Am înșelat. Cooperație să o urmărim. Nu, da, cooperație, era aici, ne va. Vilbia, da, da, vilbia, ce trebuie. Tu ai să erti miznic, da, aici ne buni. Tu ești armoh, da.
საქართველოსი გაჭირდება მეხუთეობის და ერთგვაროვანი თაფლის წარმოება. Არა და მე როგორც მეუბნებიან სპეციალისტები, ჩვენი თაფლი იგივე აი მინდვრის მდელოს მთის ალპური თაფლი, ეს არის ძალიან მაღალი ხარისხის კარგი საგემოვნების ზემებით, თუ ჩვენც ვიცით, მაგრამ როცა სპეციალისტი გეუბნა აი ლაბორატორიული მაჩვენებლები როგორია როგორ აფასებენ ამას თქვა ეგ უცხოელი ექსპერტები, ეს კიდევ სხვა. ამიტომ ეს საკითხები თუ არ დარეგულირდა და ეს ალბათ სახელმწიფოს ალბათია სახელმწიფოს გასაკრებელია სწორი კარგი მექანიზმი თუ არ შეიქმნა, როცა გაჩნდა ეს ერთობლივი ინტერესი რომ მეხუთეები დაუკავშირდნენ ერთმანეთს და მათთვის ეს მომგებიანი იყოს, მათთვის ეს იყოს განვითარების პირობა, ფერმერი, ნებისმიერი ფერმერი, როგორც შეუძლებელი ადამიანი მოტივირებულია, რომ შეიძლება მეტი შემოსავალი მიიღოს, ეს ძალიან კარგია. მოტივაციაზე ხდება კაცობრიობის განვითარება. კერძო ინტერესი არის ბიზგი იმისა, რომ ამიტარდეს რაღაც წარმოება, დარგი თუ რა თქმა უნდა, თუ ეს არ მოხდა, ისე ვერ გიგებ უკაცრავ როგორ შეიძლება თქვა, იგივე სანტე, ნესტლე, კოოპერატივებია 10000-ობით მეპარია ხო, როგორ ახერხებენ ისინი ურთიერთობას და ჩვენ ოთხი კაცი როგორ ვერ გავაერთიანებთ, თქვა რაღაც აი მეთუმეტეს თაფლი ისეთი პროდუქტია, თუ კარგად ხარისხიანი პროდუქტს მიაწოდებ ბაზარს, შეუძლებელია დაიყიდოს. დიახ, უყურეთ, როდესაც თქვენ საუბრობთ კოოპერაციაზე, დიახ, ბევრი ვთანხმდებით იმაზე, რომ კოოპერაცია საქართველოში ჩავარდა. 500 არ მახსოვს. რატომ ჩავარდა? 50-მდე. თქვენ ხო მონაწილეობდით ამ ეს კანონმდებლობის შექმნაში? დიახ, დიახ. აი ჩვენ დიახ, უყურეთ, როდესაც უკვე დარეგისტრირებული იყო 500-ზე მეტი კოოპერატივი მეფუტკრეობაში, მარტო მეფუტკრეობაში, იქიდან უკვე ბოლო ანგარიშით 2021 წლის ბოლოსთვის უკვე იყო 245, დარჩნენ იმ სტატუსით სოფლის მეურნეობის კოოპერატივები და დარჩენს შეუჩერდა სხვადასხვა მიზეზების გამო. რატომ ვერ იმუშავა კოოპერაცია? იმიტომ რომ თვითონ თავიდანვე ჩვენ ერთ ჯგუფში ვიყავით, ხელს იყავით იმ სამუშაო ჯგუფში, როდესაც იწერებოდა ეს კანონი. მე მაშინ ვერ ვიზარდე და ბევრი თანხმდებოდა იმაზე, რომ ეს კანონი არ იყოს სრულყოფილი და ვერ პასუხობდა იმ მოთხოვნებს, ხასიათიდან გამომდინარე, ბუნებრივი კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, ფინანსურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, იმ პერიოდისთვის და შემდგომ პერიოდში, როდესაც საუბარი არის და ზოგადად თვითონ ეს კოოპერაცია, ეს არ არის რომ ძალით შევიყვანო ვიღაცა და მე გამოვიდი და თქვა რომ მე კოოპერატივში გავაერთიანე ამდენი ადამიანიო. ძალიან ბევრი 60 ეს შიდა ბრუნვა ბალა ვიდახოთ როგორ არის მოპატიეთ რუსული ხო 70% უზრუნველყოფს კოოპერატივების საზღვარგარეთ ევროპაში და სხვა ქვეყნებში. ეს არის მილიარდელი კოოპერატივები, სადაც დასაქმებული არის ძალიან ბევრი მილიონი ადამიანი. ძალიან კარგად გრძნობენ თავ, ფინანსურ-ეკონომიკური მდგომარეობა მშვენიერი აქვთ იმ კოოპერატივის წევრებს. მაგრამ როგორც კი ხდება, ასე ვთქვათ, და ჩვენთან რა მოხდა? ჩვენთან მოხდა ასე ვთქვათ კაპიტალიზაცია. მოხდა კაპიტალიზაცია და ყველას ეგონა რომ მე კოოპერატივის დაფუძნებელი ვარ, მე შეიძლება არ ვიმუშაო, მოიზიდეს რაღაცა ფული, მე ის ვეღარ ამუშავდა, კოოპერაციამ ააშენა ეს ქარხანაც თაფლის გადამამუშავებელი, მაშინ რა ქვია, გორიყოთან შესასვლელში, სადაც მე ხშირად ვიზახი ამას, სამჯერ ოთხჯერ ვიყავი და მე იქ ვერ მოვხვდი, თურმე დაკეტილია, არ მუშაობს, არც უმუშავნია და რა ხდება? და რატომ არ უნდა ვიღაცას ვის უნდა შეეკითხოთ, რომ რატომ არ იმუშავა კოოპერაცია მეფუტკრეობაში? მე არ ამ ეტაპზე არ მაინტერესებს მაგალითად სხვა დარგი, მე მაინტერესებს ასე ვთქვათ მეფუტკრეობა, იმიტომ რომ ჩემი გადაცემა არის მეფუტკრეობა და საქართველო. რატომ არ იმუშავა კოოპერაციამ? რატომ არ იმუშავა ამ ქარხანამ? რა შეცდომები იყო და არის ესეთი პასუხი შეკითხვები და პასუხი ჩვენ გვაქვს. თქვენ არ გქონიათ საშუალება რომ გაკეცათ ჟურნალისტ მეშვეობით აი ასეთ შეკითხვაზე? უამრავი სტატიებია კოოპერაციაზე, რატომ ვერ გაკეთეთ და რატომ რა პრობლემებია? აი რა დაინახეთ, შეიძლება კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ. როგორ არის ორი სიტყვით რა თქმა უნდა?
თავი პრობლემა არის ის რომ კოოპერატივი არ იქნება ნებაყოფლობით. Ვერა. არ არის მომებული ბაზარზე. Თუ არ არის ბაზარი. Ვერა. Tu ce n-ar fi? Motchon ar fi. Tu motchon ar fi. Rușele, cooperația n-ar fi. Ca și cum ar fi fost producția, v-ați arătat, mereu erau cum, ți-ați arătat. Amitom, țahma, ugma, dați că vuli, sac, nu, la ce te pune privind. Tu vreau să ce nu sunt, să facă, va câte bit, va câte bit să câte. Tu mă dresa atis cam, a fost, v-ați arătat, 4 kg taps. Imat kg, să vedem, din rașim, 5 de rog, haldes, asi, condes, asi kg, da, asi ce avați ca ucopeuși. Ii, bătăm. Aia care este? Rauna Gaketebuli, Ogoșeknili, Rame, Unitarul, Organizația Sadat, Uzrunul Ogdan, Targobuli, Producții, Șeski, Dosa, Șeski, Realizația, Stu, Rauna Mohdari, Po, Tonia Zavit. Ani da, Mohdari, Po, Rakat, Sadat, Mohdari, Șekna, Domnul Șekna, Edgar, Ovan, Tabus. Am Sadat, Mohdari, Sadat, Mohdari, Sadat, Mohdari, Sadat, Mohdari, Compania Breti, Magali, Am Sadat, Mohdari, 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 Sadat, Magram, pazri și usau, dar ar se duce la Mothon, am atunci producția ze. Mothon ar se duce, dar așa tot apus de trei sari deficit. Saita și usau, bazar ze, ariz zalien didi Mothon, imitano și el ține populația. Ugurat, i când mă mizezi cu Israel, paralel la Tarbin din Areov, da, schada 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 probleme de ecologiuri, ca ziua toalete, dorit zurebuli, scali, gare, muda, teli, anul bie, dați hețuși, smagă, zvani, teli, bas, export se gata nas. Ugurat, vă dunăși, uite, orieta samet, ce îndau teret, strategie, cu inițiata, mi se sahe, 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 სწავლების პროგრამები, სწავლების სტანდარტები მეფუტკრეობაში, სწავლების პროგრამები როგორც ფორმალური ისე რა ფორმალურ განათლებაში. 2014 წლიდან უკვე 15 წლიდან ისწავლება მეფუტკრეობა 8 კოლეჯში. То есть, что, გავაკეთეთ გილდია, მე ხო გავაკეთეთ? Არის საწარმო, სადაც 600 ტონა თაფლის გადამუშავება შეუძლია ამ საწარმოს. Ზუსტად ისე როგორც მოითხოვს ევრო სტანდარტები ან სხვა ნებისმიერი სტანდარტი. Cooperația. Tu ești orice zahe, cooperația rasnișna, adamianebi, una sitva cooperația, tu ești med, kven, ide, da interese buni din țară, tu ești carhana, mi am pus pirul de țară moeba, ima sa apse transporti, ima tractori, ca da se șemde, ca se șemde, com, da, ak ramoh, da, ratomarga, ket te se tnaile, ratomara mușau de iskarhana, da, sa se bepis karhana, da, iconesc, da, țară. Prangul tehnologiei, ca să dați cu inițiativa de scăpare, vizandă budeti că asta e ca prezentația zi, ori etas atiții din ce producție sușep, da, ubed zari e beurit lebi ad gaz, să spadă să mi se se vizgamă. Dar dacă vor credi producție, scoată era ușchi să am dat. Ara, ori producție rom gaihi de osunda, irvela dat ițar moe bodes tehnologie bis ca tvalestine. Cum e nabnișnit rom, unde s-a sau variaris codna ze, codna hondă, codna sa damias. Am codna roh codna, ce îmi dau țelet, sunt cod programe. Raunda e pos, is atunci, is a hie toalete, is rogurna și arcios adgili, me put crem, rogurunda muat os sa put creme orne, e hala perigațele, șed gebat, hra modul izga. Ai rah de ba, ratom arh de ba, icneb, ratom arh de ba, amis realizația. Tu me vizavlet, tertmeditis a stavliat, spata șomis. Ara formalul განათლებაში 45 60 დღე. Თუ მე ასე ვთქვათ, ვიცი როგორ უნდა გავაკეთო ეს და არ ვაკეთებ. Ესე იგი უნდა ხდებოდეს რაღაცა კონტროლი, ხო? ის ხომ არ არის მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება თავისუფლად გახდეს მეფუტკრე.
Da, arda e tot ce se sebi romenit suke. Să imam na kvien sahemtsipom mi ase tvkat gadatskotileba, arsebobs dadgenileba, miqebuli ari taplis shesakheb teknikuri reglamenti, sadats zalien kargat aris gatserili qolaperi. Sahemtsipom chvens mier shemushavuli programebi danerga ukve des es kargia. Ese igi vin vigats araketebs. Იქნება კონტროლის მექანიზმია ძალიან სუსტი და ჩვენ ვერ თხოვობთ მეფუტკრეებისგან თუ მეღორეებისგან თუ ვიღაცეებისგან რომ რატომ არ აწარმოებს შენ პროდუქტს აი ასეთნაირად. ესე იგი როგორ არის იცი თქვენ გიორგი ყველა ქვეყანას თავისი სპეციფიკა აქვს. მაგალითად ავიღოთ იაპონია. დიახ. აი ადგილობრივი ხელისუფლების მათ თქვათ იგი ცენტრალური მუნიციპალიტეტები დაახლოებით ისეა მოწყობილი იქაც რა აი თვითონ იმ ადგილობრივი პრეფექტურის თუ აი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ყოველკვირა ვალდებულია ცდილობს რომ იქ იმის მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრებ ფერმერებს დაეხმაროს პროდუქტების გაყიდვაში ორგანიზება ბაზრობების ამათი მიწოდება იქ სადაც ვთქვათ შეიძლება სახელმწიფო ყიდულო სახელმწიფო შესყიდვებია რომ დაინტერესდნენ ფერმერები რომ ეს პროდუქცია გაყიდონ. ესეც ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან შორს არიან. არც იციან შეიძლება. გერმანიაში ვთქვათ აი ანალოგიური დაახლოებით მიდგომაა იტალიაში. სახელმწიფო ცდილობს ის ადგილობრივი თქვა ხელისუფლება რა ინტერესებულია რომ ადგილობრივ ფერმერებს არანაკლებ წარმოებაში დაეხმაროს არანაკლებ მიზნობრივი პრობლემები მიაწოდოს არამედ აი ამ წარმოებული პროდუქციის გასაღებას შეუწყოს ხელი კი არ გაუყიდოს თვითონ კი არ მოკიდოს და იყიდოს შექმნას პირობა იმისა რომ ამ შეუწყოს ხელი იგივე გარიბაზერებზე გასვლა და სახელმწიფო უზარმაზარ ხდება კი ბატონო და რა რატომ აკეთებს ჩვენი ხასიათიდან სპეციფიკიდან ჩვენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე შეიძლება შევხვნათ ის იგივე ჩვენ გუშინ ტელეფონზე საუბრობდი იგივე თქვა რძის პროდუქტების მიწოდება იქ სადაც საჭირო და დახმარება და რომ თქვა იქ უხარისხო და რაღაც სუროგატები მიაწოდოთ ბაღებს ნიშნული შეიძლება რეგიონებში რეგიონებში ან ქალაქში რა გადააშავოთ თქვა იქ ლანში არსებულმა საბავშვო ბაღმა რატომ მიაწოდოთ რატომ და მიქონდეთ იქ რატომ უცხო ცხენის ხორცი და რაღაც ის სადღაცზე მოტანილი რატომ შეიძლება იმას ყოველდღიურად ხონდეთ საღირზე ანუ თქვენი ხელით მართლობა რეგიონებში ძალიან მოიკოჩებს ძალიან მოისუსტებს და აქციონერები გააკეთებს აღებული პარლა ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საქმე. მე ასე მგონია, აი ამ ოპერაციის განვითარების გარეშე ძალიან გაჭირდება ჩვენი სოფლების განვითარება. ვერ განვითარდება. სოფელი მარტო სოფლის მეურნეობა არ არის. და არც ოპერაცია არ არის მარტო სოფლის მეურნეობის. რა თქმა უნდა. შეიძლება ჩვენ აი პერანგების საქმეა სამყაროლო გავხსნათ და ვიყოთ ოპერატივი, ხო ჩეულებრივი. რა თქმა უნდა. ანუ სულაც ტრაქტორების ქარხანა. რა თქმა უნდა. ხო და აი ეს დაწყებული მთავრობიდან პარლამენტი ყველა უნდა იყოს მოწოდებული აი ამ საკითხზე როგორ შევუწყოთ აი უნდა მონიტორინგი აი მივიღეთ კანონი მივიღეთ რაღაც დირექტივა როგორ მუშაობს რატო არ მუშაობს რა უშლის ხელს ამის მუშაობაში თქვენ რატო ვერ მუშაობთ რატო ვერ აკეთებთ ხო გააკეთეთ ქარხანა რატომ ვერ რატო ვერ ამუშავებთ რატომ ვერ ყიდით რა ხდება იქ ის ლაბორატორია რომელსაც ამდენ ხანია ლაბორატორიო შემოვიტანა და მაინც ჭირდება რომ ბატისპირეთში და სადღაც ევროპაში გავიტანო დროს ჩვენ გვეუბნებია რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო აცხადებს რომ უკვე სოფლის მეურნეობასთან არსებული ლაბორატორია რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ირაკლი გულედანი აცხადებს რომ უკვე სრულყოფილად იკლებს საკმაოდ კარგი საკმაოდ პროფესიონალები მუშაობენ მაგ ლაბორატორიაში ჩვენ ზუსტად კონკრეტა ძალიან მაგასაჯობია თუ ეს ამას მიახცეს ეს ლაბორატორია თქო უნდა. მე ეს იგივე უცხოური დახმარებების შემოდის ლაბორატორიის რეგიონებში იხსნება ცენტრები და ეს კარგია თავისთავად იმიტომ რომ ადამიანს არ დაჭირდეს თქო. კარგი, ერთი საკითხი რომელიც მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, თქვენ მე ეჭვწარ მეპარება რომ თქვენ თვალყურსადენთ სტატისტიკას, რომელსაც საკსტატია აქვეყნებს ასე თქვა თავის საიტზე, ან თუ აქვს იმას კიდევ რაღაცა სხვა
ინწარო, სადაც შეიძლება გასცეს ინფორმაცია საჯაროდ ყველასთვის. Მე მოვიკითხე შემდეგ, თქვენ ჩვენ საუბრობთ ექსპორტზე, რომ ექსპორტი მოთხოვნადია თაფლი და ექსპორტი არის კარგი. Რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება ვინმე თქვას, რომ ექსპორტი არის სული, როდესაც საუბარი არის ეკონომიკაზე, ეროვნულ ეკონომიკაზე, ეს აძლიერებს ეროვნულ ეკონომიკას და ჩვენ ყველანაირად ხელი უნდა შეუწყოს ერთმანეთს ადამიანებმა, მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზაციები, იურიდიული პირები, სახელმწიფო რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში, რომ მოხდეს წარმოებული პროდუქციის ექსპორტის განხორციელება თუ ამდენი გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, რომ ასე ვთქვათ, ჩაანაცვლოს იმპორტი პირველ რიგში, ეს უნდა იყოს მიზანდასახული და ასე ვთქვათ, ნენელა გააჯეროს ბაზარი ქართული წარმოები და შემდეგ უკვე განახორციელოს ექსპორტი. Ну, амазе ჩვენ ვერ ვიტყოდით თაფზე. Დღეს თაფლი იწარმოება მიახლოებით მაქსიმალურად, რაც მე მახსოვს, რაოდენობის არის 4000 ტონა და ერთმა მოსახლემ საქართველოში, რომელიც დღეს ფიქსირდება სტატისტიკით, ეს არის 3.7 მილიონი ადამიანი, 3 გრამი რომ მიიღოს დღეში, 4000 ტონა უკვე იქნება დეფიციტი, ანუ თაფლი არ ეყოფა ამ მოსახლეობას. 3 გრამი რომ უფრო მეტი მიიღოს, 4-5 გრამი უკვე აღარ ყოფნის. Მაგრამ დღეს მოსახლეობა მეფუტკრეები, ასე ვთქვათ, ყოველ წელს და წელსაც იზახიან, რომ მე არ ვიცი თაფლის ად გავყიდო და დამეხმარებ და ასე შემდეგ. განხორციელდა ექსპორტი 176 ტონა. Მათ შორის ეს არის ბულგარეთი, არაბეთის ქვეყანა, რუსეთი არის 10 ტონა, ეს არის საფრანგეთი, ემირატებია და კიდე რომელიღაც ქვეყანა არის. Და როდესაც მე, ასე ვთქვათ, ჩვენ სტატისტიკის მონაცემებს საუბრობ, წერია, რომ გაყიდულია 176 ტონა, მათ შორის რუსეთში 10 ტონა, ხომ? 10000 კილოგრამი და გაყიდული არის 0.75 ცენტად. გამოდის, იმიტომ რომ მე ის თანხის რაოდენობა, რაც მიიღო ამ ორგანიზაციამ 10 ტონაში გაყიდულში და გავყავი, მე მივიღე 0.75. 0.75 ცენტი რომ გავამრავლო მე კურსზე, $3 რომ ავიღოთ 1 დოლარის კურსი, გამოდის რომ გაყიდული არის 2.25 ლარად. აი ასეთ ექსპორტს როგორ შეაფასებით თქვენ? ხომ არ გქონიათ ინფორმაცია მის შესახებ თქვენ? ბულგარეთში გაყიდეს $2.45, 76 ტონა თუ რაღაც არ მახსოვს ახლა, არ მომიტყუები. საფრანგეთში გაყიდეს $5 და რაღაცად. ყველაზე მაქსიმალური ფასი არის, ერთი სიტყვის საშუალო ფასი გამოვიდეს $3.08, 80 მიასები, $3.08 დოლარი 1 კილოგრამი. მაშინ როდესაც ადგილობრივ ბაზარზე თაფლი ღირს მიახლოებით 30 ლარიდან 100 ლარამდე, გააჩნია რომ ეს ზონაშია, ტურისტული ზონა თუ და ასე შემდეგ. დაფასოებული მაღაზიებში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ 32 ლარი, 30 ლარი ნაკლები იშვიათად. რეალიზაციის დონე როგორია? Realizacii doni i sunt de tmaunda uketes. Magra ar am avut o statistică mai bună într-o 4000 de tone izarmeba, sadgas an no magdeni da საქართველოს მოსახლეობა ერთ სულზე რომ მიიღოს. Რომ მიიღოს, მე არ ვიცი ხერხებულობს, რომ მიიღოს, მაგრამ ამას არ ხერხებულობს. Რომ მიიღოს ეგ 4000 საკუთრის და შეიძლება მე 4000 უნდა ამოვაკოთ კიდე. Dia. აი, ფასზე რაც შეეხება, თქვა მე ექსპორტზე, ჩვენ ამას წინა თქვენდათ, უკრაინული თაფლის ექსპორტი უკრაინელებს საკმაოდ ძლავრად აქვს განვითარებული. დიახ, ორი და დიდი რაოდენობით გააქვთ, სადღაც 2.5 თუ 2 და 2.6 მიათედი დოლარია, ცენტია, ისაფეა. დიახ, 1 კილოგრამის ფასი 3 ტონა. დიახ, დაუფასოებელი, დიახ. კი, დაუფასოებელი. გეთახმებით, მაგრამ ეს არის თაფლი, იქ არის რაფსის თაფლია, იმის ზესუმზირის და ეხლა ჩემი თაფლი რამდენად თქვა უფრო მეტი უნდა ღირდეს. ჩვენ ვიცი თქვა თვითღირებულება ჩვენი თაფლის რამდენია. მე რამდენიმე მეფუტკესამ სადე ედიდო აი ყვა და რა უჭდება 1 კილოგრამი თაფლი. Ну, გასაგებია ვის როგორ ვის როგორ. Да, აი როგორც არ უნდა, როგორც ახარჯის არ უნდა ჩარდო. Значит, მე მინდა გითხრათ, რომ თუ 1 კილოგრამი თქვა თაფლის წარმოება ჯდება თქვა 50-60 ცენტი. Там надо магазин, то есть там.
Значит, 60 ცენტი ეს არის მიახლოებით 1 და 8 მეათედი ლარი. ხო. 1 კილოგრამი. ხო, 1 კილოგრამი, ძმობა გამდენი, კი. ხო. თვითღირებული. ხო. Და მე უნდა გავყიდო რა რაუდენ რამდენად. Ну, как ჩემი თაფლის ხარისხობრივად. ხარისხობრივად არის განსხვავებული. Თუ მე გამოვიყენებ სხვა ტექნოლოგიებს მის წარმოების დროს, თუ ჩემი ფლორა სადაც მე ცხოვრობ და ვაყენებ ჩემს ფუტკარს, არის უფრო მდიდარი, ვიდრე ნუ ვთქვათ უკრაინის. Არავითარ შემთხვევაში, ბატონო შოთა, მე ვერასდროს ვერ შევადარებდი მზესუმზირის თაფლს, ჩვენს ალპური ზონის თაფლს, ან მთის თაფლს, ან დაბლის თაფლს. Ნუ შევადარებ. მაგრამ გამომდინარე ეკონომიკა, ჩემთვის რა არის ეკონომიკა? Მე ვუყურებ კონიუნქტურას, როგორი ბაზარია დღეს. Თუ მე დღეს ბაზარზე ნედლეული იყიდება 2.6 მეათედად უკრაინა ყიდის, ჩინელები ყიდიან 1 დოლარად და 25 ცენტად. როგორ ყიდიან? აი, როგორ ახერხებენ ამას? ნოგიები. Არა, როგორ ახერხებენ და მე თქვენ გეტყვით, რომ საქართველოში ფუტკარი სამრეწველო დონეზე არ გამოიყენება. გამოიყენება უკრაინაში, სხვა ქვეყნებში, ანუ იქ უყენიათ პლანტაციებზე 100-1000 გექტარი და იქ მუშაობს ფუტკარი იმ თაფლოვან ბალახებზე, რომელიც არის დათესილი საქონლისთვის. იონჯად შეგიძლიათ დათესოთ და იქ 5-6 ჯერ მიიღოთ მოსავალი, 5-6 იყვავილებს და 1 გექტარზე თქვენ მიიღებთ 257 კილოგრამს. იონჯას. ესპარსეც მიიღებთ უფრო მეტს, 400 რაღაც კილოგრამს. Тут თქვენ გეკნებათ პლანტაციები, მაგალითად იმისი აკაციისა, იქ დადგენილი არის, რომ 800 კილოგრამი უნდა მიიღოთ. Მაგრამ საქართველოში ეს არ ხდება, ეს ხდება ჩინეთში, ეს ხდება უკრაინაში, ეს ხდება სხვა ქვეყნებში, არგენტინაში, პერუში, სადაც თაფლი ესეთი ნედლეული არის ძალიან იაფი, მაგრამ მისი ხარისხი არის ძალიან დაბალი, ბატონო შოთა. რასაც ჩვენ დაგვიტყვით ქართულ თაფლზე. კი ბატონო, მაგრამ აი ეს არის ზუსტად ის, რაც განასხვავებს ჩვენი პროდუქცია, ჩვენი ბუნებრივი პლიანტური პირობები. საქართველოს კონკრეტსა ვერ შევაშებია შევადარო. ჩვენ რომ მაშინ უნდა აუხსნათ იქ მომხარებელს? რა თქმა უნდა, უნდა აუხსნათ და მიმუშაოთ. მაგრამ ჩვენც რომ გავაკეთოთ სამრეწველო მეფუტკრეობა რომ შევქმნათ. აი გამოვიყენოთ ჩვენი, აი ეს რასაც თქვენ ამბობთ. იგი ჩვენი ალპური მდელოები გამოვიყენოთ, გამოვიყენოთ ხარჯს. და ეს პარცეტი საქართველოს არ ჭირდება, იონჯა არ ჭირდება, ისაც ჭირდება და ციციბურაც ჭირდება, სადაც საუკეთესო თაფლი მოდის, სხვადასხვაგვარად განსხვავებული მზესუმზირი. საქართველოს არ ჭირდება მეცხოველეობის განვითარება. ეს ჩვენი ეს ერთმანეთი არის აგებული და ამიტომ ერთ-ერთი ფერმერი უნდა თქვენ იმას ფულს უკიმაზებთ მე და დახმარებას. სწორად უთხრით. თქვენ მასწავლეთ მე როგორ ახერხებს ევროპელი ფერმერი რომ თქვა ეფისკიდან იღებს 80 და 90 კილოგრამ თაფლს. ამას როგორ ახერხებს ის? ეს მასწავლეთ და ეს გამაგებინეთ და მე მეტყვი აქედან დაგეხმარებით თქვენ. არის ხალხი რომელიც ამას კი, სორი ასე. სორი რა თქმა უნდა. ჩვენ თუ ამას ასე არ მივახციეთ, ამიტომ არის საჭირო იმ კოოპერაციის განვითარება, ხელშეწყობა, ყოველ მხრივ დახმარება. ფული სწორედ ამაში უნდა დაიხარჯოს, რომ ბაზრების მოძებნა, დამკვიდრება ბაზარზე მოხდეს და დაინტერესება ადამიანების, ვისაც მეტი შემოსავალი, მეტი საშუალება გაუჩნდება, ინტერესი გაჩნდება და როგორც კი აი საქართველოში ინტერესი გაჩნდება იმისა, რომ აი ამ დარგს და თქვა იმ ფუტკრის კაცს შეუძლია შემოსავლის მიღება, მეტყულია ის რომ ქართულ კაცს მუშაობა არ უნდა და არა ეს ყოველია რა თქმა უნდა თურმე ის უყურებს რომ აი ფული როგორ არ იყოს ეს არის ყველაფერი ფული ძალიანაც უნდა შრომის კიდეც მაგრამ ყოველად შრომა უნებლები არ უნდა და უყურეთ ბატონო შოთა როდესაც მე შრომობ და მე მივიღე ამას არ აქვს მნიშვნელობა მე 2 ლარი დამიჯდა თუ 6 ლარი დამიჯდა ხო? რა განსხვავება მე რამდენი დამიჯდა? ჩემი მიზანი არის მე უნდა გავყიდო. ხომა გავყიდო, მაგრამ მე რო გავყიდო არის უკვე ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე არის პირობები შეცვლილი უკვე. ისი აღარ არის როგორც იყო 2009 წელში, 2011-ში, 2014-ში ლაბორატორია
sinjal da garkol odenobas parametrebze ekhle ukusul sva aris imito ro vitardeba qualaperi mat choris ikhletseba laboratoriuli klevebits khomasia amitomas chveni interesi tskhoa ega batnobiobi ro chven jansaghi produktsia miugo da ar miugo davinzurebuli da chven batnoshota chven meda tken ar saubrot imaze ro vigatsa ipovot vinaris damnashave chven saubrot imaze rom rom sheutqot dagas ganvitareba საჭირო არის რიგი ღონისძიებების და სამუშაოების ჩატარება და საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგება. არსებობს მთელი ნუსხა, რომ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ბატონმა შოთა მაჭარაშვილმა მიღებული თაფლი ერთ სკაზე ის 11 კილოგრამი არის თუ 25 კილოგრამი არის, არა, გაიგოს ის, ხო? ამისათვის საჭირო არის, რომ ბატონ შოთას ქონდეს საშუალება აიღოს სინჯი, წავიდეს ლაბორატორიაში და ნორმალურ ფასებში გამოიკვლიოს სრულყოფილად. Ხომასია? რა თქმა უნდა. თუ ბატონი შოთა ამაზე ვერ იკვლევს აქ და იმას ეუბნებია, რომ შენ წადიო იქაო და თურქეთშიო გადაიხადე $5000 კვლევაშიო. Хоро Европаში უფრო მეტი დოლარებიო რა? Ну, ეს რა თქმა უნდა სასაცილოა. Сасацилო არის, ეგ არის ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაც არის. ქვეყანაში ამიტომ წეხან თქვი ვახსენე, აი მაგ პრობლემის გადასაჭერელად, აი თავიდან მოლოდან კიდე თავიდან იგივე მთავრობა, პარლამენტი, ადგილობრივი ხელისუფლება და ფერმერი საჭიროებაზე. Რა ჭირდება ფერმერს? Დახმარება რაში უნდა? აი საკანონმდებლო უნდა, ფინანსური ხელშეწყობა უნდა, აი ეს უნდა რა ქვია, პროტექცია ჭირდება, პროტექცია ბიზნესში მომდევნო ჯგერ უნდა გაუწიონ, ფერმერი ჭირდება. პროტექცია იმისთვის, რომ უფრო მეტი პროდუქცია წარმოს და უფრო რეალიზაცია მოახდინოს ბაზარზე. Ai როცა აი ამ კუთხით მოხდება ეს კონცენტრირება ყველა ენერგიის და შეიძლება სინერგია, რასაც დაიწყებს განვითარებას დარგი. Სხვანაირად არ დამოვა თუ დღეს რა აკლიანებ ფუტროებას, კარგი. Ყურადღება ასეა და ნუ სწორი მიდგომა. Sori მიდგომა, ვინც ქმნის საკანონმდებლო ბაზას და ვინც აწესრიგებს, ვინც აწესრიგებს აი ჩარჩო აი პირობებს, პირობებს ქმნის, პირობებს და ბურომე ვაწარმოო და გავყიდო. ბუნებრივია ფერმერიც, რომელიც ხარცს სწოდავს, ამ გუშინ მეუბნებოდა, ვაზარებდა რომ ვიკითხოთ და კითხვა რა თქმა უნდა რაღაც მეო, რომ ვიკითხოთ. Ма литература, მეტი, ну კითხვა რა თქმა უნდა, ვაწო ის ოფიციო, მე ვარო როგორ არის, როგორ ჩავიღო, ჩარჩო ის როგორ ჩავალაგო, ამოვალაგო და ეხა ასეთი მიდგომა ბუნებრივია ეს არ არის გამართლებული, ეგ ცოდნის და ინფორმაციის მიღება ყოველთვის საჭიროა, როგორ კარგად აღწერდა იყო რა თქმა უნდა, მე ვიცი რომ უამრავი ასე ვთქვათ სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ უამრავი ასე ვთქვათ ინფორმაცია არის, აი მე მაქვს ახლა იქ კაბინეტში მომცა ბატონმა ომარ კაჭარავამ ჩაისთან დაკავშირებული თუთის იმერთან დაკავშირებული, то есть იბეჭდება არის, არსებობს მეცნიერებათა აკადემია, მუშაობს ძალიან ინტენსიური აქტიურად ამ საკითხებზე, მაგრამ იქ კიდე რაღაცა არ ყოფილა, ეს რაღაცა ამენა როგორ მიდის ის ფერმერთან? რამდენ ხარისხიანად არის? ანუ თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს ვერტიკალი, რომელიც ასე ვთქვათ, ჩადის დაბლა, იქ დაბლა უკვე აღარაფერი ყველაფერი იკარგება. რა თქმა უნდა, ბეჭდვა რა, ბეჭდვა საკმაოდ მოგვიანი ბიზნესია, ლიტერატურის ბიზნესი. საკმაოდ მაგარი მოგვიანი ბიზნესია. Ანუ ჩვენ ასე ვთქვათ შეგვიძლია ვთქვათ რომ ცოდნა ინფორმაცია, ჩვენ ინფორმაცია და ცოდნა ტექნოლოგიაზე და ინფორმაციაზე დაფუძნებული განვითარება და ხელშეწყობა, რასაც ვამბობ, ვერტიკალი ზემოდან თავობა პარლამენტ ყველა საკანონმდებლო ჩარჩოს შექმნა, სადაც ყველა იგზნობს პასუხისმგებლობას, იგზნობს კომფორტსაც და იგზნობს იმასაც, რომ არ შეიძლება გზაზე გადახვევა და ყვაი ამით თავარად ეგ არ განვითარდება. აბსოლუტურად კეთრად უნდა შეიცვალოს მიდგომები. დამოკიდებულება სოფლის მეურნეობისადმი, ეკონომიკისადმი, აი ქვეყნის განვითარებისადმი, ეს არის აბსოლუტურად შესაძლებელი შესაძლებელი. ამ ქვეყანაში ეს თუ არ მოხდა, თუ ჩვენ აი ეს რაღაცნაირად რევოლუციური თუ ევოლუციური რაღიმე ესეთი ძრები და მიდგომები თუ არ შეიცვალა, ისევ ასე 30 წელი ნელა-ნელა გადაგარდებით, კარგი, უფრო კარგად ჩავიცვალოთ, ხვალ უკვე ცნობ იქნებით, მაგრამ რა ფასად მიჭდება ეს ყველაფერი? ეს უკვე სხვა თემა, ამიტომ არის
ამიტომ არის მიდგომა და სიმკაცრე არის მე ამას როგორ პასუხისგებლობა იმისა რომ ეს ჩემი საქმეა და ის უნდა გააკეთო ხარისხენა და უნდა გააკეთო ნუ მიდგომები თქვენ ხედულებაში გაქვთ რომ უნდა იყოს ისეთი მიდგომები რომელიც დადებს შედეგს ეს პირველი მეორე ის რომ ჩვენ უნდა მოთხოვოთ ადამიანებს რომლებიც არიან დაკავებულები სოფლის მეურნეობის პროდუქტების არა მხოლოდ წარმოებით მათ იცოდნენ რა საკეთებენ მათ უნდა ჰქონდეთ ძალიან კარგად გააზრებული რომ თუ მათ არ ექნება ცოდნა ის ვერ შექმნის იმ პროდუქტს რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი და იმას ვერ გაყიდეს მაგრამ იმავდროულად არის საკითხები რომელიც მას ეს არ ძალავს ვერ აკეთებს ხომ ამიტომაც უნდა იყოს საუბარი იმაზეც რომ უნდა ვითარდებოდეს მრეწველობაც უნდა არსებობდეს ორგანიზაციები რომლებიც იყიდის ამ ნედლეულს დაამუშავებს და ის უკვე მერე მიხედავს გაყიდეს უნდა თავი ეს ისრაელის პრემიერ მინისტრი იყო 70-იანი გოლდა მეიერი დიდებული ხალბატონი იმას აქვს რომ თუ მინდა გამეთარდეს გამოუცხადეთ სამყარო სასიცოცხლო ბრძოლა კორუფციას შიდა თაობამდე გამოაცხადეთ ეს ეს რაღაცა მოსვეთ ნეპოტიზმი პატივიეცით ექიმს ძალოვან სტრუქტურას მასალებს ცოდნას თქვენი ქვეყნის სიკეთე თქვენს გარდა არ უნდა არავის და გამიტარება და ლამაზ რა თუნდა საქმეა ბევრი მაგალითი 60-ის დაბაღანაში ვცხოვრობთ ზამთარ ზაფხულ საქმეა ის ზაა დაფჭახჭახებს თავზე ერთ ფრანგის უბრები ყავდა ზუგდიდში თემებში ვიყავით და ძა გამიშებული ყურებდა ზემოდან ეს დაფხურე ზამთარ თოვლიან თემი და ჩვენ ერთ მაისურებით მოწესახებები მაისურებით იდეკით იმის საქმეა კიმის პლანტაციაში რა სათავეებდნენ ზენი რაც ხელის ზეგვე საცხოვრებლის რა არის. თირფასო ტერებაპურულება ჩვენთან სტუმრად გახდათ აგრარული საქართველოს ჟურნალ აგრარული საქართველოს მთავარი რედაქტორი ბატონი შოთა მაჭარაშვილი. დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა მოწვევისათვის და რაც შეიძლება მეტი ასეთი გადაცემა, ასეთი ტელევიზია უნდა იყოს და რაც შეიძლება მეტი ხარისხიანი ინფორმაცია ფერმერს, მეტი მხარდაჭერა ფერმერს გვერდში დგომა და რეალური დახმარება და ეს გამოიყვანს ამ ქვეყანას იმ კრიზისიდან რაშიდან დღეს ამ და ამდენ ხანია ჩვენ ყველანი მეგონი წვალობთ და არც ერთი არ უზნობთ თავს კარგად. მადლობა, მადლობა მოგზანებისთვის, ნახვამდის.